Ukrainas da Belarusi 3500 tona mandarini gaitanes produkti bornebis sasholebit Batumidan gaigzamna. Bornebis gasvlis protsess soplis meurneobis ministrits daestro. Akhal tslamde Ukrainas da Belarusi 50000 tona mandarinis eksporti igegmeba. Mandaris male somkhetchi, Azerbaijansa da Turkechits gaitane. Пеха უკვე აქტიურ ფაზაში შევიდა, ამიტომ ჩვენთვის მნიშვნელოვანია რომ შეუფერხებლად მოხდეს თვითის გადაზიდვა საექსპორტო ბაზრებზე. ეს ბორანი გადის დღეს და ხვალ უკვე ახალი ბორანი შემოდის, შესაბამისად სწორედ ესეთი უწყვეტი ციკლია ბორნების შემოსვლის და ჩვენი მედი გვაქვს რომ სრულად მოახერხებთ იმ მოსავლის დაბინავებას იმ ვადებში, რაც სასურველია ჩვენი ციტრუსის წარმოებლებისთვის.